ყველა ტკივილი იძინებს ბოლოს. მაგრამ მე მაინც მინდოდა მეთქვა, რომ დღემდე შენით ვცხოვრობდი მხოლოდ. შენი ყავს სუნთქვაც და გულის ფეთქვაც. ჩვენთან სტუმრად არის გია დავითიანი, მოგესალმებით. მართალია თუ არა, რომ მოულოდნელად თხოვეთ ქალბატონ ეკას ხელი? ისეთ ასაკში გადავწყვიტა ეს ყველაფერი, რომ ეჩქარებოდა რა. სულ იმას ვეუბნებოდი, დრო აღარა მაქვს მე და იმ კინოში როა, ხო ვიცი, დავინახე, შემიყვარდა და ასე შემდეგ რა, ესე მოხდა რა. ერთი დანახვით სიყვარული იყო? ერთი დანახვით, მე შემდგომ რო გაიგებ ადამიანს რა პიროვნება, როგორი ხასიათები აქვს, რა უყვარს, რა მოსწონს. სერენადებს თუ უმღეროდით? თქვენი სიმღერით მოხიბლე თუ არა? სერენადებსაც უმღეროდი და მე მოხდა ის ყველაფერი. ჩემილია მამაჩემის და დედაჩემის ურთიერთობა გავიხსენო. როდესაც დედაჩემი რეანიმაციის კარებთან იდგა და უკვე ისეთი პასუხი გქონდა ჩვენ, რომ მამაჩემი უკვე ძალიან ძიმეთ იყო და მიდიოდა ამ ქვეყნიდან. სანიტარს დააბარა, რომ ვინ არიანო იქ გარეთო და ჩემზე უთხრა, გია არიო და კიდე თქვენი მეუღლეაო და ორივე შემოიყვანეთო. და რომ შეგვიშვეს უკვე რეანიმაციის განყოფილებაში, უკვე ძალიან ცუდად იყო. მოხსენითო ეს ხელი თანიშნა, ჟანგბადის აპარატი მოხსნეს და დედაჩემს ესე ახედა ზემქვემოდან და უთხრა, რომ ჩამოიწიეო ერთიო რა და აკოცა. მე ცხოვრებაში არ მინახია მამაჩემს, რომ დედაჩემისთვის ეკოცნოს. აი ეს იყო პირველი კოცნა, რომელიც მე ვნახე მამაჩემის და უთხრა, რომ შენო კაი გოგო ხარო რა. და მე ხელი მომკიდა და აი იქ დამთავრდა ყველაფერი რა. ეს ჩემთვის იყო აი ძალიან ისეთი ემოციური. ხო, სხვანაირად დავინახე ეს ყველაფერი და ძალიან ძვირფასია ეს ყველაფერი ჩემთვის. მეტავს სად მიდის სიყვარული, როცა მშვიდდება. ნახავს ისრები ძირს დაუშვეს მისმა მშვილდებმა, როცა ბერდება, როცა ჭკნება, ფრთები სივდება, ან როცა მტრისას და უეცრად გარდაიცვლება, როდესაც ხედავ შეიცვალა ზმე და ბუნება და როცა შენ არ შეგიძლია შემობრუნება.